روسكام ما قشولي كأوش ثابي سارة شوي البروكات أستان إرتاد استومرات دخل مقول قبى ثابي سارة دخل مقول قبى روسكام ثابي أم بيبس راحتي بات كويسة جاكش كامر جوبا ميكوبر كات أو كامر جوبا كات أمو دي دا جاكي أك تشوينتا رودي سات كات أو كاتشن دا أو جاكشي تكوينتان أوكو يارسبب دا إليا روميلو تيقو سامي تليس خو دا خلو بيت خو سامي أو تخيط راحت را مختا روغوري ميغيبا كونتا كاتو ميغيبا أوكو يقو زانرتولي رودي سات غاي غورو موتل شيزيست كاتو رودي سات كات سنوبيرا روم موتسلش ويغات ميزيس تاويدان ستيلوب داروم تابرونة بولي او موتسلش روم ميتس مين داو ما اند قوب ناو دا انو اس هردات قبولا اس تريني مقلت تانجوات عمي باردات قبولا كاتوس كاتشيني شمدك كاتوس كاتشين امدت كاتوس مولودینی زیگر تولی. ای قطعیان تولی. کات رو گاچن داره که موفی پیکره تستی. سوتا شیرات چه متوالی خلاص. پنکته بیرام. ولا پری. ولا پری که کته بولی مک. ابسلوت ولاد تا عربی. مشاوبس. مشاوبس. ایلیا زه عربی هم مشاوبس. خدا از هنگویانو. خدا راستم بودی. موفی پیکره تستی را گذرم کاتو. رو کامو خواهد داشت. هم شو بیارودن. موفی پیکره تستی را گذرم کاتو. موت آن است چوکر بی. ایلیاس. اون تAVIDان می‌بیگاید ایسرم تAVIDانو ایلیاریس ولازم نیست ولوانی ایسریس پیروئلی ارتادرتی دگانو می‌آوربلی دا. این دو آفکاتو دا روملیت نگاچ نداره هم کنده دا خلا اون دو بیگوارت اسکاتوس. دا ساختوکر بی موت آنام کاتوم دا نو استالیان موت آنام رو کاتوم ساختوکر بی موت آنام دا چیتکوس راگات سایس پیروئلی دغدغه بی نورمالوری نورمالوراتی کوک ولپری مگرم رات صبح ایزد دب کات او پرو تول دب سیتواتی رخ داد او پرو اچویانوبس آنو آرتسرتی آمی می‌آخلاب اخلاقارم با پیم اسرم مگه تی ایدئالوریم شابله بیوارت می‌داساندرو داره پریار گوش لب در تالیم بیورم گوش لب مگرم ایسرم ایلیاس خوردت با موادل دا آن رقت سکده برتت قلانیک آتوزه دا ایلیا سایر تو تارگوای اینترسپ اس نام دولا تراریس پیریکیت ایلیا کرد نوپس قبول تامسرمی سری تالیم نشنالوانی تالیم غیق وارستا شاید لبیست کرد رکورد سیزر دب و داکام دا ایسه ایزر دب مگرم ماین تالیم نچویانوبس دا اس کنکرت ولت خلقت او قزلیانو قارس دارم از چون سکوت نمتران کات و قزلیانو قارس مگرام میسیا ای تی دکوس میسیا کوتره با گفته دم خودت مساق سوپل برام کات از گاو برز دست کات از دارد کس کات از موی پروز دست خواص عربیس چون سکی خوابین متو گاو براز دب را ریختیار. خوابین متو گاو براز دب، آن عضو آلبسان کرد نوبس رو راگسای سیاراریس نو ایتالیان براز دب دم میره ای ماستان گذاشتیش چوب زه ای ماست اولتراوس دا نو مزاحیس میرو ده دکاتوس تAVID آن بس سپیریس کمک کاتوس تAVID آن بس چه میاد؟ ارگا قطع نیست کاتوس نه تن نو تان عضو آلبس اولتراوس اورا خونه بس اورا خونه. خدا ویدیو خدا تو کویس کامو سوالی نخا. آگر می‌توانست کاتوس خدا ایسه خراری سیقارولی تو اتیانو با رومل سوپرمیت زردی. صد قبلا پری مگه ایت مرا ود خیلی روم کاتوس تیبا شنرو ایسه اورت قوانو شنرو میسه گاجی که تو خوکت کی نبا کیومت کی نبا ود شنرو ایسه او که ترک کاتوس زالیت کیو دامی توم تیریس ود خیلی موی پیکر دا پر اتفاق کاسکا دامی اوب نبا ایخ خو آگر تیبا او تنو گاول بیتهاوی اما سه صغرت که داد ایستی سکوان قپیلی خدا دم گنی کات کات دویره ویدیو داد کات سکوان قپیلی کات از ریاکسی اکس کات شگوه بولی تهاویش میت میت شاید لبیز دگواره شگوه بولی ایتی شرم تما عاوسته سهتی رو ملیت خریاله تیویس کیویس دختریس اورا خونپس در آغاز مامنت ابشه ارتباس خواهد شوری سامیت سانم رامی آرد کنی با ایروس کات تو قپیلا سهتی رامی رامات خواهد زمیت اد گاجر را دست داشت تیلیا ساکس سهت که ایجیانو بیز کامو خاطر لب بی خواهد شنی کامو تیلی بیتان رام گاجر ایرت هدرتی و ارت خلی قویس میسرم کات اس راگت اس و خم ربودی شل دیودیت نمرشیده کات اس کام خم ربو اخلاقش نکتک توب درچه بیت کرا دا آموزه اوت سایر تو آرت آرمو مدینه ایلیا کند ساش نریاکسی زان نرویل دا ای گونه رو کاتوس اکتاو تا وب دیمارتوس دا میره او که رودست راغت سداشا راغت سداشا و بسپیرم دا وط خاری رو شن تو اس گاکت مکاتوس آه رگوری قویتی مت رود قاو داوود خیر رو شن تو آماس رود قاو تم دا تکن آرگوین داره سعی کنه خو کاتو آرگوی قارس خو آرگی قارس کاتو دا آره اومی قارس مت که تو رود قاو دا سودا تکس وی سعی که آرگی قارس کاتو دا مودی آخر گوین دا کاتو تای قانس ویگات خو دا شن دارچه بی مت که چه امتن کاتو کاتو آخری کنه باد کوچه امتن رتو دا ایام از کنده ساش نیروی اکتی دا مگه درس رقص خو لپری شمیس رو با سایر تو مگر من میره ایسه بس
ولكن هذا هو مسؤول عن مسؤول عن مسؤول عن مسؤول دامورتشيله أنا ما أشوفني بدأ لامس بيخسات ملبس كات أو قاتشوني أبى شئني بيخسات ملبس كات أشوفني ولا لامس بيخسات ملبس كات أشوفني كات أشوفني أي روجوري بيخسات ملبس كات تاليا لامس بيخسات ملبس كات تاليا لامس بيخسات ملبس كات إسحري موكيت صنع أوري ما باشوفي كونت أكتر بيعني كونت أكتر بيعني كونت أكتر بيعني أنا تو ساندرو تاريخ أي ميرو وار نواي راغت ساشني لبختة بارا كاتوس غارش إستا رودس أسير تات مارتو وات أربت خل مدايلي أدرس تصداتيك سما زانا أي مارت لزا تصداتيك سما دا رود سا مارتو واريس مغلي تات ماكوس تانير تات تابيس بيبي استانير تات تا كاتوس تانا تير تات أنا مغلي تات تيمغسوري وير تات داو توي دا ماكوس دا بيكرو بيتراسي زامس تكو مغرم ما إنس داو توي زان غدا سارفات غدا تاريس درس سير تو تارانا ري بروبلم أرشة أوكنيا إس أركنيس بروبلم أس إيما سارانا problem არ შეგვქმნია გადასარევად ჩაიარა ყველაფერმა რა ვიცი აბა რა გიხარ მე ვამბობ მე ხوار წავიდი ამ სახლიდან პრობლემა შენში ხო შენში ამ პრობლემა მაგას ერთი შეკითხვა მაქვს სუსკა ღამის ძილთან დაკავშირებით ხა ჩემ შემთხვევაში მე უფრო მოკლე განსხვავება მქონდა ბავშვების ასაკშორის აი ესე რომ მე ძინა ერთი აქეთ იყო მე ორი აქეთ და ინაწილებდნენ შეულის ნაწილებს უბრალოდ ვაი ჩემს დღეს თუ სახი აქეთ მქონდა და ეს გაიღვიძებდა ან პირიქით და აი ღამით თუ აქვთ თქვათ გამძაფრებულად ალბათ უფრო უფრო მეტად აი ესო დედა ჩემთან უნდა იყოს. კი, ილიას თან. ან კატოსთან ერთად რატო იძინებ? აი ეს პრობლემა თუ გაქვს. იცი რა, ეგ პრობლემა გადაიჭრა რაღაცნაირად, როცა ილიამ თქვა რომ მე მამასთან ერთად მინდა დაძინებაო. მაგრამ როცა არის პერიოდები რომ სამივეს ერთად გძინავთ და სანდრო არ არის ქალაქში და მაგათაც ზაფხულში რომ ერთად ვიყავით მე კატო და ილია რაღაცა, ანუ პრობლემა ის იყო რომ ხო, ანუ უნდა ჩამეხუტე მთელი ღამე, ჩამეხუტე სიძახი და იღვიძებდა და ჩამეხუტე და რა თქმა უნდა ილიაზე ვიყავი ჩახუტებული. ვინაწილებთ მე შუაში წევა რაკეთ კატო მყავს, აქეთ ილია მყავს და გადანაწილებული ვარ და ორივეზე ყოფნიზე ეს არის ჩემთვის ყველაზე კარგი პერიოდი, როდესაც ორივე ძინავს და ორივე ჩემთან ერთად არის. მე ვგიჟდები. ამ ხრი პრობლემა არ არის. ანუ მამა მისთან ერთადაც ძალიან უყვარს ძილი და ამიტომ დღეს მამა მაძინებს და მამა აზინებს და მამა მისთან ერთად მამა აქტიურად არის ჩართული და მინდა თქვა რომ რუსკას არ ყავს ძიძა ორ ბავშვს ზრდის ძიძის გარეშე. კი, მე და სანდრო ზრდით ერთად გადასარევად ძიძის გარეშე და ძალიან კმაყოფილები ვიყავით. ნუ ამასობაში ილიაც უკვე ბაღში მივიდა. ხო, ბაღში მივიდა. ფსიქოლოგთანაც გეკნება. მე ეჭვი მაქვს შენ შეკითხები და მარიამ ხატაგიანი ვიდროა მოვიწიოთ. შეიძლება მაგრამ ნეიროფსიქოლოგი ვორგუჟენ თავიღოს პროექტის მენეჯერი. მარიამ ხო მოგზანდი ჩვენთან სტუდიაში. და შეკითხვა რა გაქვს ფსიქოლოგთან? აი ამ წუთას რა გინდა რა? აი იქ დაჭიქიტო შეიძლება მარიამ. მადლობა. ამ წუთას რა პრობლემის წინაშე დგახარ? რისი მოგვარება გაინტერესებს? აი ეს ბრაზი როგორ ეს ილიას ბრაზი და ეჭვიანობა როგორ გადავრთოთ რაღაც სხვა რაღაცეებში რა? ანუ აი ეს რაღაცნაირად რო ეს ეს ხომ და ანუ შეიძლება ვილაპარაკე ძალიან კარგი რაღაცები და ეხლა ცუდად იქცევი? ხო და აი როგორ კატო მოდი გადავიმასხნათ. გადავწონოთ. გადავწონოთ. ანუ ილიას ეჭვიანობა და ბრაზი როგორ გადავიტანოთ რაღაც სხვა რაღაცაში რომ გადართოს რა ბავშვმა. იმიტომ რომ ეს ღრიალებს ხოლმე ეს უაზროდ 24 საათი შეუძლია იღრიალოს. აი მოკლეავთ, დაკკლეავთ აი რაღაცებს. მე მგონი ძალიან საინტერესო რაღაცა თქვით თქვენ თვითონ რომ ბებიასთანო ცოტა სხვანაირად იქცევა, ჩვენთან ცოტა სხვანაირად იქცევა და მიუხედავად იმისა რომ გავითვალისწინე ბევრი რაღაცა ანუ არ გაჭრა ეჭვიანობაზე. ერთი არის რომ მე ვითვალისწინებ რაღაცებს და ყველაზე ყველაფერი ერთი რომ არჭრის. მეორეა რომ მე თანმიმდევრულად ერთი და იგივეს ვაკეთებ და ყველაზე მნიშვნელოვანი ბავშვებისთვის ამ დროს არის ემოციური რეგულაცია. იმიტომ რომ ახალი ადამიანის შემოსვლით თქვენ რომ აი მას ხშირად ვამბობ ხოლმე, მაგრამ თქვენ მომეუღლე ოჯახში რომ მოიყვანოთ მეორე მეუღლე. გამარჯობა, კი. ხო, ანუ ზუსტად უნდა საყვარელი, კარგი, არაჩვეულებრივი ადამიანი იყოს, ის არის ის ადამიანი, ვინც
რაღაცა თქვენი თანამშრომელი ავიღოთ და ანუ კაბინეტში სადაც მარტო იყავით უცებ თანამშრომელი რომელიც ინაწილებს თქვენს ხელფას თქვენს მაგიდას ანუ ყველაფერს თქვენს სივრცეს ხო ვერ იქნება განსაკუთრებით თავიდან ეს მარტივი გადასატანი ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ვასწავლოთ აი ეს იმედგაცრუება, ფრუსტრაცია როგორ გამოიტანოს. იგივე ბრაზი როგორ გამოიტანოს მისთვის მისაღები ფორმით, იმიტომ რომ ჩვენც ბრაზდებით ყველანი, მაგრამ როგორ მიიყვანოთ მაგამდე, მარია? აა პირველ რიგში იდენტიფიცირება და სახელდება უნდა გააკეთოს ემოციის. აა და დაუშვათ, აი უნდა ჰქონდეს უფლება რომ თქვას რომ აი მე გავბრაზდი და მეწყინა რომ მოიყვანეთ, იმიტომ რომ მე და რატომ? იმიტომ რომ ჩემი სათამაშოებს იღებს და ამტრევს, იმიტომ რომ დედასთან მასძინავს, იმიტომ რომ ყველა ელაპარაკება რაღაცნაირად რა საყვარელი ხარ, როგორი კარგი ხარ, ის უკვე დიდი ბიჭია, აი ეს არის კიდევ ხშირად რომ გინდა არ გინდა თითქოს დიდია და სხვანაირად ვსაუბრებით გინდა არ გინდა. ეს პირველ რიგში და შემდეგ მას დავეხმაროთ რომ აი როდესაც გაბრაზებული ხარ, რასაკეთებ? და ამისთვის არსებობს წიგნები, ანიმაციები, რომ დაეხმაროს ბავშვს, რომ მე ჩემ ბრაზს გამოვხატავ ფეხების ბაკუნით დაუშვათ. მე გამოვხატავ იმით, რომ მუსიკას ვთავ ხმამაღლა და ყვირი თითქოს, მაგრამ მღერი ამ სიმღერას ძალიან ხმამაღლა. ვიღაცა გადის და დარბის. ანუ ბავშვმაც უნდა იპოვოს თავისთვის რა არის, ნაცვლად იმისა, რომ ჩაარტყას უკბინას, როდესაც აი ეს ბრაზის აფექტური ის არის, ხო? ეს მოდის ეს ემოცია და ვერაფერს ვერ უშვები, როგორ გამოვდებნო ასე ვთქვათ ამ სხეულიდან, ისე რომ არავინ არ დაზიანდეს. ანდრეს მშობლები რომ ამბობენ, რომ იუამ და ბევრს ვეუბნები, ვეუბნები რომ ტკივა, ვეუბნები რომ წყინს, ეს ფრაზები არ ჭრისო იძახიან. იცით რა, მარტო ვერბალიზაცია საკმარისი არ არის. ისედაც ადამიანები ძალიან ბევრს საუბრობთ ხოლმე და სულ ვართ აი ამ ვერბალიზაციაზე და არა, აი სხეულებრივად სად გრძნობ მაგალითად ამ შენ ბრაზს? აი რომელ ნაწილას, რა ფერია შენი ბრაზი? ცხელია, ცივია, როგორია ეს შენი ბრაზი? დავხატოთ ეს ბრაზი. ანუ აი ეს ჭირდება, რომ საკუთარ თავზე კონცენტრირდეთ, თორე მარტო წითელზე რომ არ უნდა გადავიდეთ, ვიცი ყველა, მაგრამ ყველა გადავდივართ როგორც კი შესაძლებლობა. მაიამ, არ შემიძლია ისე გაგიშვა. მე მინდა World Vision საქართველოსთან ერთად გააკეთე ძალიან საინტერესო ანიმაციები, რომლებიც მშობლებს გამოადგებათ. YouTube-ში ნელ-ნელა უკვე აიტვირთება ბიბი და ლოლო, ასე ქვია ხო ასე? და ეს არის ანიმაციები, რომლებიც მშობლებთან ერთად უნდა ნახონ ბავშვებმა და სხვადასხვა თემაზე, მათ შორის კონფლიქტია, კიდე არის შიშებზე, კიდე როგორი, აი რაზე არის მიხედვით? აა ჯანმრთელ ყვებაზეა მაგალითად. ანუ ეს არის ანიმაციები, რომელიც ხანმოკლეა და მშობლებთან ერთად იმიტომ უნდა უყურონ, რომ განიხილონ შემდეგ, სწორედ ეხარაზეც საუბრობდით, რომ ცხოვრებისეულ საკითხებს დაუკავშირონ და ამიტომ ავიღეთ ისეთი საკითხები, რომელიც მნიშვნელოვანია ბავშვისთვისაც და მშობლისთვისაც. ეს არის ჯანსაღი, ვარჯიში, კონფლიქტის მოგვარება, ხელების დაბანა, შიშების დაძლევა და ასე შემდეგ. და ვიმედოვნებთ, რომ გაგრძელდება კიდევ აღნიშნული სერიები. ძალიან დიდი მადლობა. ამ ვიდეოებს ალბათ აუცილებლად ნახავს ჩვენი მაყურებელი, იმიტომ რომ მართლა ძალიან საჭიროა და ფსიქოლოგების მიერ არის გაკეთებული და ამიტომ მნიშვნელოვანი აქცენტებზე ყურადღება გამახვილებული და ასევე არის ყრუ მუნჯებისთვისაც. დიახ, ეს არის ჟესტურენაზე ქართული ანიმაცია ერთი, რომ ეს ინოვაცია World Vision საქართველოს წამოიწყო და ეს არის ქართული ანიმაცია და პლუს ყველა ანიმაცია არის ყრუ ბავშვებისთვის ჟესტურენაზე ნათარგმნი. ძალიან დიდი მადლობა რუსკა მაყაშვილი, მარიამ ხვადაგენი და არაჩვეულებრივი კატო იყვნენ ჩვენი სტუმრები. ხო, ცეხლა პირდაპირ ეთერში. ჩვენი სტუმრები, მაგრამ კატო არაჩვეულებრივი ბავშვია, შეიძლება. დაკნასში ამასობაში წუთხაზია წედადგა. მოკლედ, თუ ბავშვები ერთმანეთს ეჭვიანობენ, მთავარი არის რომ ვასწავლოთ ამ ემოციების გაგება და შემდეგ ამ ემოციების გამოხატვა. ეს იყო მთავარი არსი დღევანდელი ჩვენი გადაცემის. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ჩვენ შემშვიდობებით.